Odzdativli Sakalako Kulturis Centrshi Tribulis Adgilobrivi Garemos Datsvitis Samokmedo Gegmis Prezentatsia Moeco. Aghnishnuli Gegma Daintereseble Mkhareta Aktiuri Monatsileobit 12 Tvyani Mushaobis Shedegad Shemushavda. Gegmis Shemushavebashi Arasamtavrobo Organizatsiebtan da Adgilobriv Tvitmartvelobastan Ertad Masmedis Sasavlo da Sazarmo Datsasebulebata Tsarmomadgenlebi Chaertvnen. Tsarmodgenili Dokumenti Khelsheuzqobs Tribulshi Garemos Mdgomareobis Gaumjobesebas. Შეიძლება გამოყენებული იქნას სოციალურ ეკონომიკური გეგმების მუნიციპალური და რეგიონული განვითარების სტრატეგიების სხვადასხვა ქართულ და საერთაშორისო ფონდებში წარსადგენი პროექტების შემუშავების დროს. ტყიბულის გარემოს დაცვითი სამოქმედო გეგმა 115 ფართო მასშტაბიან ღონისძიებას მოიცავს, რომელიც 2017 წლამდე ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მიერ. Prezentatsias moțoauli stumrebi daesrnen, romelta shoris adgilobrivi tvitmartvelobis organota tsarmomadgenlebi imqopebodnen. Municipalitetis gamgebelma da sakrebulos tamjdomarem proektis khemzghonelebs madloba gadauxades da garemos datsvitis samokmedo gegmis mnishnelobaze isaubres. Ჩვენ ვცხოვრობთ ტექნიკური პროგრესისა და რევოლუციის ეპოქაში, რაც შესაბამისად იწვევს საწარმოების გახსნას, გაფართოებას, წიაღისეულის დამუშავებას და ასე შემდეგ, ეს ბუნებრივად იწვევს მე გარემოს დაბინძურებას და დასუფთავებას. ამიტომ ეს გეგმა ძალიან კარგია, რომ გაკეთეთ და ჩვენ ერთ-ერთი მოწინავე ვართ მუნიციპალიტეტებს შორის, მეოთხე, მეხუთე რაიონი ვართ, რაც ეს გეგმა გაკეთეთ. Magram გეგმის გაკეთება თავისთავად არაფერს ანიშნავს, თუ ამას მიზანმიმართული საქმიანობა არ მოყვა. Ველოდებით მხარდაჭერა საზოგადოებიდან, ინვესტიციებიდან, ჩვენ ადგილზე რა თქმა უნდა, ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ყველაფერს გავაკეთებთ, რომ კიდევ უფრო სუფთა იყოს ჩვენი ქალაქი. მოგეხსენებათ, აღნიშნული ღონისძიების განხორციელება მარტო ადგილობრივი ბიუჯეტით ვერ მოხერხდება, შეიძლება ვერც მთლიან სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტიდან. Ამიტომ ეს არის უდიდესი შანსი იმისა, რომ მოიპოვოთ ინვესტიციები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, თუმცა ცენტრალური ბიუჯეტიდან. Ხედავ გეგმით უკვე ჩვენ ეს გაწერილი ვართ. ამას უნდა გვემუშავა რამ გარკვეული წლები ექსპერტებს და ძალიან დიდი მადლობა ამ ორგანიზაციებს, რომ აი ეს პროექტი განახორციელეს, მოიტანეს, ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულო მოიწონა ეს პროექტი და მიიღო შესაბამისი განკარგულება ამ გეგმის დამტკიცების შესახებ და უკვე ჩვენ გვაქვს შანსი, რომ 2013-17 წლებში გამოხორციელდეს ძალიან დიდი სამუშაოები. დაითქვეს, რომ ამ გეგმაში არის გამოხატული ტყიბულის მოსახლეობის, საზოგადოების, სხვადასხვა ორგანიზაციების, სხვადასხვა სექტორების წარმომადგენლების ინტერესები და აზრები და ამდენად უნდა ითქვეს, რომ ამ გეგმის სახით ტყიბულმა შეიძინა საკმაოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულომაც მიიღო. Da, unda itkvas rom es aris garkveulzilat ორიენტირი იმისი, თუ რა უნდა გაკეთდეს ტყიბულში იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს გარემოს მდგომარეობა და მოსახლეობის ცხოვრების ხარისხი ამახლდეს. აქვე მოხდა დაინტერესებულ მხარეთა ჯგუფის წევრებისათვის სერტიფიკატების გადაცემაც. პრეზენტაციის დასასრულს კი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმის მიღება და ხელმოწერა მოხდა. Მინდა მიულოცო ყველა ტყიბულეს აღნიშნული დოკუმენტის შექმნა და ვისურვო, რომ მართლაც აი ამ 5 წელიწადში დამდგარიყოს ის დღე, რომ ზუსტად ეს გარემოს დაცვითი პრობლემები 5 წლის შემდეგ ჩვენ აღმოგვეხრას. თუმცა როგორც პროექტის ერთ-ერთი მონაწილისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში ჩართვა, რამეთუ დაინტერესებული მხარეთა ჯგუფის თანამშრომლობის შედეგად ჩამოყალიბდა ქალაქ ტყიბულის გარემოს დაცვის სამოქმედო გეგმა. ყველამ ვიცით, რომ ტყიბული სამრეწველო რეგიონია, შესაბამისად მომეტებული ეკოლოგიური რისკებით და ეს გეგმა, რომელიც უნდა განხორციელდეს და სადაც წლების მიხედვით არის გაწერილი იმ პრობლემების აღმოფხვრის გზები, რაც ქალაქ ტყიბულშია, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მივესალმებით, თუ ეს გეგმა რეალურად შესრულდება და გამჩვენთაგანი უშუალოდ იქნებით ჩართული მის განხორციელებაში. Პროექტის საზოგადოების ჩართვა გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების მიღების პროცესში ადგილობრივი ხელისუფლების შესაძლებლობების განვითარება ჩვენს ქალაქში არასამთავრობო ორგანიზაციების იმერეთის მხარის მეცნიერებათა კავშირის სპექტრისა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მიერ განხორციელდა.